აუ ბიჭო, ვაფშე ჯერ ავეჯები გავწმინდოთ და მერე ეს სურათი არ გამიტყდეს ბიჭო, ეტყობა ძვირიანია ძალიან. საკაიფოდ გავწმინდოთ ბიჭო, აქ თუ დაევასათ კიდე დაგვიძახებენ მერე. ბიჭო, ასი. მოდი აქ ბიჭო. რო შემოვედით ეს სურათი ეკიდა? არ ვიცი ძმა, არ ვიცი. მოიცა ბიჭო, ეს ეკიდა თუ ეს ეკიდა? არ ვიცი ძმა, მე არ დამინახია ძმა, არ ვიცი. მოიცა, პრეზიდენტი ვინ არის ეხლა? ეს არის თუ ეს არის? სააკაშვილი არის, ხო, პრეზიდენტი სააკაშვილი. მოიცა, სააკაშვილი წინ არის ხო ბიჭო? ხო, სააკაშვილი იყო წინა, ხო? მოიცა წინ, მაგრამ არა მოიცა წინა, სააკაშვილი წინა იყო ბიჭო, კიდე იყო ვიღაცა წინა. შუაში იყო ვიღაც ბიჭო. ძმა, სააკაშვილი იყო ნაღდად ვიცი ძმა. მოიცა ბიჭო, იმას რა ერქვა, კარტოფილებს რო ვყიდულობდით. აა, ჯემალა ძმა. ხო, ესე იგი ჯემალაა პრეზიდენტი. ხო, ჯემალა, ხო, ჯემალა. აბა სააკაშვილი ჯემალა და მერე სააკაშვილი ძმა. ხო, კაროჩე რა ეს არის ხო, იყოს ეგრე.